8 ყველაზე არაკომფორტული კითხვა, რომელიც უნდა კითხო საკუთარ თავს. პირველი. შემდეგი 10 დღე რომ იყოს ისეთივე, როგორიც იყო დღევანდელი დღე. ეს მიგაახლოვებს თუ დაგაშორებს შენს მიზანთან. მეორე. უცხო ადამიანი რომ ხედავდეს შენს ყოველდღიურ რუტინას. რას იფიქრებ და რა პრიორიტეტები გაქვს ცხოვრებაში? მესამე. რა არის ყველაზე დიდი ტყუილი, რომელსაც უყვები საკუთარ თავს იმის გასამართლებლად თუ რატომ არ ხარ იქ, სადაც გინდა რომ იყო. მეოთხე. შენ 6 წლის თავს რომ შეხვდე დღეს. ის იამაყებდა შენით თუ იმედგაცრუებული იქნებოდა. მეხუთე. რა არის ის ერთი რამ, რაც მუდმივად პროკრასტინაციაში გაგდებს და რაც შეცვლიდა შენს ცხოვრებას, რომ გააკეთო. მეექვსე. ხარ თუ არა თანმიმდევრული შენს ქმედებებში, იმისთვის, რომ მიიღო ის, რაზეც ოცნებობ. მეშვიდე. რომ იცოდე, რომ არ არსებობს დამარცხების შანსი და ყველაფერი გამოგივა. რომელი შენი მიზნისკენ დაიწყებდი სვლას? მერვე. ადამიანები, რომლებიც შენს გარშემო არიან, გეხმარებიან წინსვლაში თუ უკან გხევენ ან გაჩერებენ?.